რა ომარიკო, საით მიიძულწები? დედოში მიიპარება ეს ვაჟბატონი. თან დაუკითხავად. სად მიდიხარ ომარიკო? გეკითხა და გაგიშვებდი. გამიშვებ? შეხედე. კი ბატონო, ჩაბრძანდი, მაგრამ ისე მუხლებით უნდა გადაიტყაბო, მე შენ ზენონკას აღარ წაკისვამ. დავიღალე. ინგა, შემოდი ლიადეიდა, კუხნეშია და გამოვამალე. ხო და გამოვდივარ მაღაზიიდან და ხელში რო ეცეხვი მეჭირა, გამომეკიდეს უშველებელი ძაღლი და მეკპინა ფეხზე. გაქცევა კი მინდოდა კაცო, მაგრამ ვერ გავრფოდი, ფეხები არ მემორჩილებოდა. ინგა, რა შეგეთი? უი, პრივეტ ლია, გოგო რა ვიცი, რაღაც ცუდის ის მარი ნახე წუხედის და უკანი მქონდა მოშებული წყალს უყვებოდი. ძალიან კარგია რომ მოუყევი, აღარა გიხდება. რა დაგესწრო რა? გახსენებაც აღარ მინდა რა. მაღაზიიდან მოვდიოდი და ძაღლი გამოექანა რაღაცა დიდი უშველებელი და მიკვინა ფეხზე. ვიც ძაღლის ნაკბენი ცუდ ამბავს ნიშნავს ოჯახში. აკაი ერთი. სიზმრის და ძაღლის გარეშე წარმაკლია მე ცუდი ამბები ამათ ხელში. მეცდამე სიზმრა ერთხელ რო ძაღლმა მიკვინა, მეორე დღეს ჩემქმარს ნაცნავში შეერჩუნა და გარდაიცვალა. უი, რა სამბო გოგო. აუ დი, ორი მუხლი გაჭავებული. მაინც აგიხდეს სიზმარი. წყალს კი მოუყევი, მაგრამ ალბათ მილი იყო, ხეთილი და არ წაიყო.